საინტერესოა. Supra. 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 Oh, this is da labor. Okay. მეორე დღეს ამბავი რო იყო სუფრის. სუფერსი ქა სუფრაც. კი ბატონო, ნამცეცობა. ო, არა, ნამცეცობა მდეა. მდეა, კი ბატონო. იმან გავიდე და ვერ გავა, მაგრამ ეხლა მოგიყვები რა. აი. აუჩი წინა დღეს დაი მოკდნენ ზმაკაცები რა, აი როგორ მოკდნენ ცი, კაროჩი 20 მეტრიან ხოდალიეს, მერე ზევიდან ჭაჭა დააყოლეს, მერე მის დაწურა ჭაჭა ის დააყოლეს და აი ყველაფერი დააყოლეს და ზამფუნთათ არის რა, დილას გაიგვიზა და დაწურა ის და სარკესთან ესე მივიდა სარკესთან და ესე დგა სარკესთან. იჭიერია ჩატ. მან ნაა ხემე. ვაჟაჩი 15 წუთას ეს გადა ცოლი უყურეს ბიჭო. ძალიან შეეშინდა რა. ზაზა. ზაზა, ზაზა შენი დედა. თავის თავს. თავის თავს. ესე იდგა. სარკესთა. და ისენებდა რა. ზაზა. ზაზა, ზაზა. ეგ ანეკდოტი იცი რომელი ანეკდოტების რიგიდან არის? ისეთ ნაბახუსები ვიყავიო, რომ სარკემ პინკოდი მომთხოვა. რო არ ჩა.